კოლეგებო, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ პირველ სხდომა. გვაქვს კენჭისყრის საკითხი თავდაცვის ძალების რაოდენობის დამტკიცებასთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ განვიხილეთ, რაც შეეხება განსახილველ საკითხებს. სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით დაჩქარებული წესით, დღეს დაჩქარებული კანონპროექტები გვექნება განსახილველი მეორე მესამე მოსმენით. ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსის ცვლილება, რადიაციული დაცვის ბირთვული უსაფრთხოების კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, უმაღლესი განათლების შესახებ პაკეტი მეორე მოსმენით, შეკრებისა და მანიფესტაციების პაკეტი მეორე მოსმენით, პოლიციის შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, თავდაცვის კოდექსში ცვლილება მეორე მოსმენით, კანონთან კონფლიქტში მყოფი არასრულწლოვანთა რეაბილიტაცია და მხარდაჭერის შესახებ კანონის პაკეტი მეორე მოსმენით, 2025 წლის ბიუჯეტში ცვლილება და ეს არის სულ განსახილველი საკითხები. სხვა საკითხები თუ არ არის, გადავინაცვლოთ სხდომათა დარბაზში.